ჩემი კოკოები! აუ, ძალიან მომენატრე, რო იცოდე. როგორ გამახარეთ? მოდი არ მინახი ხარ? ძალიან გამახარეთ რომ მოხვედი. როგორ ხარ? კარგად, თქვენ როგორ ხართ? კარგად, ძალიან. ძალიან მომენატრეთ, აი ძალიან, ძალიან, ძალიან. ჩემი ქმარია რა უნდა. გისმენ? ძვირფასაო. ბიჭებმა დამირეკეს, ჩამოდი ეზოში თევზი დალუდი გვაქვს. უნდა დალიო? არა, არა, ჩემო ცხოვრება არ დავლევ. კაი, ჩადი ჭამე და ამოდი ისევ. ესე იგი, ხო ხედავთ რა, უჩემოდ ერთ ნაბიჯს არ დგამს პროსტა. კაი რა. რა მაგარია. სარევია, ეგ რა არის, გოგო? ჩემი ქმარი საერთოდ ყველაფერს მყიდულობს. მეც ყველაფერს მყიდულობს. ხო, მაგრამ ჩემი ქმარი მართლა ყველაფერს მყიდულობს. თა როგორ იცი რომ ვარჩევ, ანუ ეს მომწონს თუ არ მომწონს, ანუ რომელიც მომწონს დავიტოვო, რომელიც არა ვყრი ეგრე. ეხლა ნახეთ. ნიკა ნამცხვარი მოიტანე. ნიკა სახლშია? ვა, გამარჯობა. ოი, გამარჯობა. როგორ ხარ? ხო, მაგრამ გეხვეწები. ნამცხვარი მოიტანა, რა არის ამაში გასაკვირი? ხო, რა ვიცი, ჩვეულებრივი თემაა. ის რომ ნამცხვარი საერთოდ არ მქონდა სახლში. კაი, რა რანაირად ახერხებ, გეხვეწები ამ ყველაფერს? გოგო, ჩემი ქმარი ისე მყავს გაწვრთნილი, ეს რა არის მართლა რა? ერთი თოლის დაბრიალება და ეგრევე ყველაფერს აკეთებს. ა მართლა? აი ჩვენ ეხლა მაგ პროცესში ვართ, რომ რაღაცა ვაჩვევ ამ თვალების ბრიალს. მოიცა ეხლა. ნიკა, მოდი! კაი. ნიკა. ნიკა. მე მაკოცე თქო ვიმე, ანუ ეხლა წახვდები და რაღაცეები ჯერ არ იცი. კაი, არა უშავს, მერე რა მაგასაც მალე მიეჩვევა, ხო ნიკა? მიეჩვევი, კი. ხო, კაი, წადი ეხლა, ოღონდ აქვე იყავი, როგორც კი დაგიძახებ, არ მალოდინო იცოდე. მიდი. მალოდინო? გალოდინებს ხოლმე? კაი, მართლა გალოდინე? კაი რა, ჩემი ქმარი აი სახელს როგორც კი ვახსენებ, ეგრევე ჩემთან მოდის. ვაიმე, ლოდინი. შენ სახელს ახსენებ და მე სახელის პირველ ასოლს როგორც კი დავიძახებ, მორბის. ვაიმე, მართლა? კი. ხო საყვარელი, ხო საყვარელი. რას აკეთებდი? აი მუცელი მტკივა ცოტა და წამალს ვეძებდი, უნდა დამელია. კაი. არ დალიო. კაი, გოგო, რა გვჭირს? ამე როგორი გაწვრთნილი ყავს მართლა? ხო ხედავთ. კაი გოგო, ხო არ ღადავებ, როგორ მიაღწიე ამ შედეგს, ჩემ თავს გაფიცებ? შრომა, თავდადება და სიყვარული. კაი რა, ანუ სიყვარულით მეც მიყვარს და შრომა და თავდადება კიდე საერთოდ არ მეზარება და იქნებ მეც გამომივიდეს რამე არა? ნიკა, შენი ტელეფონი რეკავს. ვიცი ხო. ნუ ხო, კაი, უპასუხე, დღეს კარგად იქცეოდი. ხო, ხო საყვარელო. ხო ჩემო ცხოვრება. კარგი, როცა მეტყვი, მაშინ მოვალ შენთან. ვიცი, რომ ჭექაქუხილის გეშინია და მოვალ და შენთან დავრჩები. კარგი ჩემო ცხოვრება, კარგი. კაი. დედიკო იყო. აუ, კაი. დედა ჩემია. დედა შენი. დედა შენი? კი. აუ, ხედავ, ანუ როგორი ურთიერთობა აქვთ ხო სიდერს და სიდერს ერთმანეთში? აუ, სასწაულია, მე ეხლა ვმუშაობ მაგალითად ამათი ურთიერთობის გაღვივებაზე. აუ, ძალიან კარგი. აუ, გოგოებო, რა ვიფიქრე, იცი? ხო. ისე შენ ამას მარტო ტოვებ ხოლმე სახლში? ნუ ხანდახან ხო რა. ხო და გავიდეთ სადმე რა. აუ, მართალია, წავიდეთ. წამო რა. გავიდეთ? ხო, რა ცოტა ხანი გავიდეთ რა. კაი, ხო, გავიდეთ პრინციპში რა. წამო. კაი რა. მოდი თქვენ გადით და მე დაგეწევით რა. კაი, მიდი, ოღონდ მალე რა. კარგი, ამას ჩემს დაბრუნებამდე რა უნდა გააკეთო? კაი, ხო, მიდი, ოღონდ არ დააგვიანო. მიდი კოცნი. გელოდებით. კაი. საყვარელო. საყვარელო კი არა, აი ისე პროფესიონალურად ვითამაშე, მარტო იმ ჩექმაზე უარის თქმა არ იქნება საკმარისი. აუ, კაი, ჩანთაზეც უარს ვიტყვი, ოღონდ გთხოვ, თუ გიყვარ ჩემ დაქალებთან ერთად გამიშვი ცოტა ხანი კაფეში, გთხოვ. კაი, ხო, წადი, ხო, ოღონდ 9 საათზე იყავი სახლში. ბიჭები მოვლენ აქ ფეხბურთს უნდა ვუყუროთ. მოხვალ. ჯერ ესე ღიმილიანი სახით ჩვენ მოგვაქცევ ყურადღებას და მერე წახვალ დედაშენთან, ხო, რაღაც ჭექაქუხილის ეშინია თუ რაღაცა, რა არ ვიცი რა მოკლედ რა. ხო და წახვალ მერე დედაშენთან თვითონ აქ არ მოვიდეს, აქ არ ჩამომიჯდეს. როგორც იცის ხოლმე რა. გაიგე? ხო და წადი ხა და დროულად მოდი სახლში. კაი, ჩემო სიყვარულო, შენ როგორც მიბრძანებ, ყველაფერს იმას ისე გავაკეთებ. კაი, მიდი, კარგი, მადლობა, მიყვარხარ ძალიან. მალე მოდი. მადლობა.